პანდისის ხეობაში ამ დრომდე არ დაურძალავთ რარდაცულები ადგილობრივები ელოდნენ რომ მათ ცხედრების მუსულმანური წესით დარძალვის შესაძლებლობა ექნებოდათ ამიტომ მათ შუაღამისას თავსხმა წვიმაში დაიწყეს საფლავების დათხრა დაღუპულები ჰყავს სამ სოფელს დუის ჩოყოლოსა და ბირკიანს დაკვლავ პანდისის ხეობა პირდაპირ ეთერში რისი დარკვევა მოახერხა ამ დრომდე მადონა ბატიაშვილმა ამას ახლა სწორედ მისგან შევიტყოთ მადონა საღამომშვიდობის მე კიდევ ერთხელ მოგესალმები მოგესალმებით მე ვიმყოფი სოფელ დუიში სადაც გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით სოფელ ლაფრესთან განხორციელებული სპეცოპერაციის დროს დაღუპული ახალგაზრდები ცხოვრობდნენ სოფელში ადასტურებენ იმ ინფორმაციას ჩვენ ვესაუბრეთ მოსახლეობასთან ადასტურებენ იმ ინფორმაციას რომ სოფლის ახალგაზრდები ლაფანყურეში სპეცოპერაციის შედეგად არიან გარდაცვლილები თუმცა მათი ვინაობა ამ დროისთვის მხოლოდ სამის ვინაობა არის ცნობილი ჩვენ საკუთარი თვალით ნახეთ სოფლის სასაფლაოზე ამოთხრილი ახლა ამოთხრილი 6 საფლავი ექვსი საფლავი თუმცა ამ დროისთვის საფლავზე არავინ არ იმყოფება ჩვენ გვინდოდა იქიდან განგვეხორციელებინა პირდაპირი ჩართვა თუმცა ადგილობრივმა მოსახლეობის თმა ნაწილმა კატეგორიულად აგვიგრძალა საფლავთან მიახლოვება და გვითხრეს რომ სოფელში არ არიან გარდაცვლილები და ის ინფორმაცია რომ ლაფანყურეში განხორციელებული სპეცოპერაციის დროს სოფლის მოსახლეობა არის დაღუპილი ეს არის მცდარი ინფორმაცია თუმცა ჩვენ საკუთარი თვალით ნახეთ ექვსი ახლად გათხრილი საფლავი მოსახლეობის ერთი ნაწილი ადასტურებს იმ ინფორმაციას რომ ეს საფლავები არის ზუსტად იმ ახალგაზრდებისთვის ხოლო მეორე ნაწილი ამბობს რომ მათი რელიგიური მწამსის მიხედვით ეს საფლავები არის ადრე გათხრილი ხოლო მეორე ნაწილი ავრცელებს იმ ინფორმაციას რომ ეს საფლავები გაითხარა დაღესტანში დაღესტნის მოქალაქეების რომელიც ლაფანყურის ხეობაში სოფელ ლაფანყურესთან გარდაიცვალნენ. ახლა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ კადრები. დაიძალო აქ არ არის. არა, ახლა მოიწავ ამოთხრილი რო არის, როგორც ახლა დაასვენე ფილმი. თუ არ არა, როგორ ხატო გუბოე, სამი გუბოე. დაბურა დაბაშკუთა. ამერ რა ვიცი ჩვენ წადით და ხელი ფსუფრე პასუხარით სატუნდა წაიღოთ სატუნდა არა ჩვენ რა ვიცი ხახში ახლა აკრძალულია სამძიმაზე მისვლა ნებას არ აძლევენ ეს ხედრები რაგუციათ რეჟირობით ეს ახ დღეს გადმოსვენენ შეიძლება ხვალ გასკავ ანუ აკრძალული ვინა უძალა ვინა უძალა თავურობა სხვა ვინა აკრძალულა აკრძალულა თავურობა ანუ ზოგადად როგორი ვითარება ან ვითარება ჯერჯერობით წყნარია წყნარი ვითარება როგორ უნდა იყოს ასე ახალგაზრდები დახოცეს ეს იქით ასხვიდურება სამი კაცი იქ დახოცეს ესე სხვა მათ ხოშობლები ხართ ნათესავი ოჯახი ისინი სხვა სხვა არის ეს გულის რაზე აქიანეთ ეს ჩვენ ვიმყოფებოდით ერთ-ერთი გარდაცვლილის სახლთან ეს არის 23 წლის ბაუდა ალდამოვი მისთან იყო ხალხმრავლობა თუმცა იქიდან გამოსული ადამიანები ამბობდნენ რომ ახალგაზრდა ცოცხალი და ის ოჯახს დაუკავშირდა თურქეთიდან თუმცა ჩვენ შიგნით შესვლის უფლება არ მოგვცეს ადგილობრივმა მოსახლეობამ და ამ ეტაპზე ჩვენ ვერ მოახერხეთ იმის გარკვევა ეს თუ არა ეს ადამიანი გარდაცვლილი მე მინდა აღვნიშნო რომ პოლიციის მანქანები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ფაქტულად გვადევნებენ თვალყურს და შეძლებს დაგვარად ცდილობენ ხელი შეგვიშალონ მუშაობაში ჩვენ რამოდენიმე ჯერ შევნიშნეთ პოლიციის უფროსის მოადგილის მანქანა რომელიც ჩვენს გადამღებ ჯგუფს დაყვებოდა ასევე ადგილობრივი მოსახლეობა ჩვენთან საუბარში ამბობენ რომ გუშინ საღამოს გვიან კონსტიტუციური უსაფრთხოების წარმომადგენლები დეპარტამენტის წარმომადგენლები მივიდნენ და საფლავების გათხრაში აჩერებინეს და გუშინ საღამოდან მათ უგრძალეს ჟურნალისტებთან ურთიერთობა თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა ამას კამერებთან არ ამბობს და მხოლოდ ჩვენთან პირდაპირ
პირად საუბრებში აცხადებენ სოფელში არ იგრძნობა რომ არის დაძაბული ვითარება, თუმცა მხოლოდ ჟურნალისტებთან გამოირჩევა იმით, რომ მხოლოდ ჟურნალისტებთან ერიდებიან ისინი საუბარს. რა თქმა უნდა, ჩვენი გადამღები ჯგუფი, მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი დარჩება დღის ბოლომდე და შეეცდება უფრო მეტი ინფორმაცია მოიძიოს და რეალურად გაიგოს თუ რა ხდება, თუ ვისთვის არის გაჭრილი ის ერთი ახალი სასაფლაო, რომელიც არის ამ სოფლის ერთ-ერთ სასაფლაოზე. მე კიდე მინდა აღნიშნო, რომ ეს საფლაო ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა თქვეს, რომ გუშინ 6 საათისთვის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლები მოვიდნენ და შეაჩერებინეს საფლავების ფრა. არაბეთში, ჩვენ მუსულმანებში საერთოდ არ ამოთხრის ყოველდღიურ სასაფლაოს. სულ ეს არის ინფორმაცია, რაც ამ დროისთვის ჩვენს გადამღებ ჯგუფს აქვს. მინდა აღნიშნო ის ფაქტიც, რომ ჩვენს გარდა ხეობაში კიდევ სხვა ჟურნალისტებიც მუშაობენ და ყველა მათგანს აქვს პრობლემა. მოსახლეობა ერიდება ჟურნალისტებთან საუბარს, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ჩვენი მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი დარჩება და შესაბამისად რა მასალებიც გვექნება, ჩვენ უახლოეს გამოშვებაში ჩავერთებით. დიდი მადლობა პანტისის ხეობიდან პირდაპირ ეთერში მადონა ბატიაშვილი საუბრობდა.